말고 브로 잘랜드 포나이 때문에 다 시야로 통해 아 유튜브 이제 아 틱톡스에 비디오 여기 알라 이포트 그래서 이거 말고 브로 탐 도리오즈에 로이얼 바세 그래서 출발이 개념이 시험을 이따가 뭐 와사즈 스트림즈에 다 메이레 포나즈 레오바 가만히 줘봐 시험 때 바로 로이얼 바시 야 위대야 Samuza puti Ekinoki Davida Shira Ava Royal Basi Chamo Vilikome Royal Basi Savo ოღონდ ეს კამანდა შემოდის მარტო სტრიმიდან, ანუ YouTube-ზე სტრიმი რო იქნება, იქიდან გადმოვიყვანო. TikTok-ი, TikTok-ი. TikTok-ი არა. მოდი Twitch-ზე რა. ეს 5 킬ი გავაკეთეთ. ეს 5 킬ი. უზე ყოსი კაცი. ვიტყვია გავარკვი არ ჩამიტყოდა ფათარი ჩემთან ზენიქს ჰაუ იმას გავარკვი მოიხოდე, მოიხოდე ზენიქსი. მოიხტარაშე. მოიხოდე. დაბლა. Abla. Malakta. Zenex moi hode. აქ გამომძენეს აი ვიცი მარჯვნივ დაბლა და აფრინდა კეკე ნოგზე მიდი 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 სტყვებს არ ო გაბაგულია თემი ჯო
45 რა თუ აკლებს სულდო. აი ბიჭო. შეიძლება დანოკოს რა. აკაკოს. აი ბიჭო. ავეიმს ვარტავ. ძაო და 45 აკლდება. დაბლა ჩამოვიდა. დაი ვიჭი. იქითა ზენექს იქ ტიკ ტიკ დაიგერა დაიგერა. მო დამანდა ხელი, ხელი დამანდა სადა. ჩამოგდო ქვემო, ჩემ ქვემო ვერ მოასწრებს. ჩემო. აგერო. დამანდა. სტრიმზე გადადით YouTube-ზე ბიჭებო, YouTube-ზე გადადით, TikTok-ზე მიჩატაოთ. Yeah, I have a job.